Studia Kotsi ta shemetsnebit saganmanatleblo proekti Radio Kino tsarmogidgent Nikolos Gabaonis, Valerian Gabashvilis romanis Aivniani Khalakis srul audio serieps. Natsili meore. Mesame, Khalak garet gaseirneba. Mas kurdglisa da meliis devna erchivna lamas khalebtan laparaks. Grigol Rcheulishvili, Anuka Batonishvili. Saotsrat uigblo adamiani iqo tavadi David Germanozishvili. Kagaldis tamashshi kheli umrudeboda, omshi mamatsi tsarmatebas ver aghtsevda. Svesebrunebuls qvela almatserat uqurebda. Kalebs ar mosconddat da guls ar ukhsnidnen. Trpialshi moukhnels da moukheshavs, akhlos ar ikarebdnen. Utsolod gadagdebuls Kalis quradgeba da tsrpeli alersi enatreboda. Amitom sheuqvarda tavdaviqebit Maiko Kurtanidze. Pirvelat Maikom gauqima khaluri ghimilit. Gaatamama da aiqolia. Mokhibla, gaitatsa, daatqveva da moajadova. Misma tarpialma dats daavitsqa da mtsevar mezebrebits. Qualgan tandazdevda. Magram aumgrevel siqvarus monatrebuli titsarakarebda. Ertxel gazapkhulze Davitma satrpos moulodnelat khalak garet gaseirneba shestavaza. Maikom uari ar utkhra. Dakhurul etlshi chasxdnen. Marmarilos tsqaro ukan moitoves. Male gasdnen Moskovis zastavas, Lurj monasters, Veris sasaplaos. Sadat jer mkholod ramdenime mitsvalebuli iqo dasaplavebuli. Fikris goras gauares da Veris tsqaltan dzvelis dzvel 17 saukuneshi ashenebul khits miatknen. Davituma etli khittan gaacherebina. Etlidan strafad gadmokhta. Irguliv miixed moixeda. Udaburi adgili iqo. Maghali gorakebit shemozghuduli. Gaghmidan tqoris khru duduni moismoda. Sin varazis khevis ghranteebi da qldeebi iqo amartuli. Mtsvanet daburul midamoshi samkhedro gzis tetri katkata mzit gakhurebuli gzatketsili ak shemtkhvevit mokhvedrilivit gamoiqureboda. Gza saburtalos aghmartse kartul mukhebshoris ikargeboda. Pataram dinaris napirebi ki ჭალის მუხებით და თეთრი ვერხვებით იყო გადაჭრდილული. ძე ხორციელი არსად ჩანდა და გარშემო ისეთი მდუმარება სუფევდა, რომ მაიკომ, როცა ეტლიდან თავი გამოჰყო, თითქმის შიში წამოიძახა. „ქა, რა შორ წამოსულ ვართ?“ დავითმა ხელი გაუწოდა. მაიკო არ გაუძალიანდა. Ogond etlidan tavisi khabardiani kabit gadmosula gauchirda. Ertkhans gzatketsils gakhvnen. Saburtalos aghmarttan martskhniv gaukhvies, veris tsqals miadgnen. Tvalit dazveres tiripebi, romelta odna vatrtolebuli totebi ganieri nakadulis gamchirvale talgebs etamashebodnen. Isev tsintsavitnen, chitvashlas da katsvis buchknars shori akhlos mikhvebodnen. Tsin khokhobi auprindat da srapad gauchinarda. Maikom mzis khivebis chkhershi
წითელ მწვანედ გაელვებულ ფრინველს თვალი შეასწრო და აღტაცებით შეძახა. ვიშ რა ლამაზია! დავითი გაჩერდა, ნადირობის ტრფიალს ლაპარაკის საღერღელი აეშალა. გატეხილი ხიდის ჭალაკთა ხოხბები და ლისის ტბის იხვები მოაგონდა. მერე უღრანი ტყეების ნადირს გადასწვდა, გატაცებით ლაპარაკობდა თავდავიწყებით. როცა თავისი მწევარ მეძებრებიც ახსენა, სახეზე ისეთი მიმზიდველი ღიმილი გადაეფინა, რომ მაიკო უნებლიეთ მიეკრო და ალერსიანად გაუღიმა. დავითმა ეს ვერ შეამჩნია. ნადირობაზე ლაპარაკს კონის ჩადგმა და თევზის ჭერის ამბები მოაყოლა. მობეზრებულმა მაიკომ თავი მოაგონა. რა ვქნათ? აქ რისთვის მომიყვანეთ, დავით? დავითს წეღანდელი მადლიანი ღიმილი გაუქრა ბაგიდან. სამაგიეროდ, ჩვეულებრივ მკაცრ სახეზე ისეთი გასაწყლებული ვედრება ესახა, რომ მაიკოს მყისვე გუნება გაუფუჭდა. ჩიტვაშლას ბუჩქებისკენ გაიხედა და რაკი დავითი ადგილიდან არ დაიძრა, თვითონ გაემართა იქითკენ. ბალახებში დაჯდომაც ისევე გაუჭირდა, როგორც ეტლიდან გადმოსვლა. ფეხსაცმელები გაიძრო, კაბის განიერი კალთები გაჭირვებით მიალაგ-მოალაგა, ჯერ ფეხის ლამაზი კოჭები გამოაჩინა, მერე მუხლის თავები. ტირიფებისკენ შურიანი თვალებით გაიხედა და ინატრა. იხ, ნეტავ მეც იმ ტირიფებივით ჩამაყოფინა წყალში ფეხები. დავითი ისევ ფეხზე იდგა და აღტაცებული დახურებდა. რა ლამაზი ხარ, მაიკო! რა ლამაზი ხარ, მაიკო! წარმოთქვა მან ისეთი მღელვარებით, როგორც მხოლოდ პირტიტველა ყმაწვილებს უხდებათ. მაიკომ ხმა არ გასცა. კაბა აჩქარებით გაისწორა. აქა-იქ გამოჩენილი სიტიტულე მიმალ-მომალა. ეს დავითმა კდემა მოსილებაში ჩამოართვა და გამზე გაიხედა. ბალახის ღერო მოგლიჯა და ყურადღებით დააცქერდა. რა ლამაზი ხარ, მაიკო! გაიმეორა მიბნედილი ხმით დავითმა. უკვე გაბუტულ ქალს გვერდით მიუჯდა და დიდხანს უყურა მის თაფლისფერ თვალებს, რომელნიც სულ უფრო და უფრო მუქდებოდნენ და განუჭრეტელნი ხდებოდნენ. ქალი გაუნძრევლად იჯდა. გაუნძრევლად ეკიდნენ მის ყურებზე მარგალიტის გრძელი საყურეები და ფხიარულად კრთოდნენ მზის სხივებზე. დიდგულას მწვანე ფოთლებში გარდი გარდბოთ რომ იჭრებოდნენ და ქალის ცალ ლოყას ანათებდნენ. დავით გერმანოზიშვილმა უფრო ახლოს მიიწია მისკენ და მას იმავე სიტყვით მიმართა, რა სიტყვითაც მხოლოდ საკუთარ დას მიმართავდა ხოლმე, დას, რომელიც მას გაგიჟებით უყვარდა. სულო, რომ იცოდე როგორ მიყვარხარ! ჯერ არავინ არასდროს ასე არ მყვარებია. არ დაიჯერებ, მაიკო! სუფთა აუმღრეველ თავანკარა სიყვარულს და ქალის თანაგრძნობას მოწყურებული თავადი ისევ თავისი გულის მოძრაობაზე ალაპარაკდა. თავის უსაზღრო თავდადებულ სიყვარულზე გრძლად გაუბა საუბარი ქალს, რომელსაც გულწმინდა სიყვარული ერთადერთი მამაკაცისთვის ჰქონდა შენახული. ქალი დუმდა, ხმას არ იღებდა.
როცა დავითი იმის კაბის ბოლოს დასწუდა, უკვე გვიან იყო. ქალს აბზუებულ ტუჩზე ორი თითი დაედო, რათა თქნარება როგორმე აელაგმა. თავის სახტად დარჩენილ არშიხს რომ შეხედა, ისევ გამხიარულდა. საერთოდ, როცა მაიკო კურტანიძე, რომელიმე მამაკაც სინანულით ნებდებოდა, ურცხვი და მოურიდებელი ხდებოდა. ახლა ის დანებებას არაპირებდა, მაგრამ თავის ჩეულებას მაინც არ უღალატა. კაბის ბოლოები ხელში სიცილით აკრიფა, ზედიზედ რამდენიმე ნაკეცი გამოაჩინა და გაკვირვებულ თავს ცივი წყალი გადაასხა. სათმიწურებით, დავით, სანამ ამ თახჩებს გაივლით, აქ დაგვაღამდება. რასა ჩენეძებ, ის ბოლო თახჩაშია, დავით. დავითი ზარდაცემულივით გაქვავდა. სატრფოს უწმაწურმა სიტყვებმა ერთბაშად გამოაფხიზლა. ნაოცნებარ ნალოლიავების სიყვარული ხუხულასავით დაენგრა. ბრაზი ცეცხლივით წაეკიდა. კვლავ მოუხეშავდა ტლანქ მამაკაცად იქცა. ალაფის ცოლს აშოღლანურად შემოხვია ხელები და ბალახებში გააგორა. მაიკოსთვის ეს მოულოდნელი იყო, მაგრამ არ დაიბნა. მტკიცედ ჰქონდა გადაწყვეტილი, მას არასდროს არ დანებებოდა. ხელი ღონივრად ჰკრა, გამრჯე ცოლის ღონიერი ხელი. კლავებიდან გაუსხლტა, ზეზე წამოიჭრა, უფრო ლაღად ვიდრე დაჯდა და ტირიფებისკენ გაიქცა. დავითის ლაზმი წამოდგა, დაბარბაცდა. ცხენიდან ახლად გადმოსულივით გაალაჯა მისკენ. გაოცებული თვალი გააყოლა. მერე სინანულმა შეიპყრო. ახლა ის სავსებით დარწმუნებული იყო, რომ ქალაქელი ქალის ხუმრობა მეძავის უხამსობად მიიღო. დარწმუნდა და თავი საყვედურებით აიკლო. გაქცეულ მაიკოს დაედევნა. მაიკოს განიერი კაბა აბრკოლებდა, მაგრამ ცდილობდა ჩქარჩქარა ევლო. ტირიფთა ტოტებს ქვეშ თავს ღუნავდა. ისევ წელში სწორდებოდა, კვლავ იღუნებოდა. გზას გაჭირვებით იკვლევდა და უკან არიხედებოდა. ერთგან ფეხი დაგუბებულ წყალში ჩაუვარდა. ნაწუწი ტანსაცმელზე შეესხა, მაგრამ არ გაჩერებულა. გზისკენ იყურებოდა და ჩირგვებში გასასვლელს ეძებდა. გზაზე თითქმის სირბილით გავიდა და მხოლოდ აქ, სამშვიდობოზე გასულმა, შედარებით დინჯი ნაბიჯით მიაშურა ეტლს. ხიდზე ტანწრილი ბიჭი იყო გადაყუდებული, ზურგით იდგა, თავზე ქუთჩა მოფხატული. მაიკო მის ვიღაცას მიამსგავსა, მაგრამ მხოლოდ ერთი წამი ჩიაჩერა მასზე თვალი. ეტლში ავიდა და მეტლეს დაუყვირა. გარეკე, გარეკე! მეტლე მისკენ გულგრილად მოიხედა. თამბაქოს ღეჭვაში აჩერა. გადააფურთხა და სახეალეწილ ქალბატონს უტიფრად უთხრა. თუ ფულს თქვენ გადაიხდით, ვაჟ ბატონს აღარ მოუცდი. მაიკო კურტანიძეს ფული თან არ ჰქონდა, რადგან არსად არაფერს ხარჯავდა. რაც კურტანიძეების ოჯახს ჭირდებოდა, ის ერთ ნოქარს მოჰქონდა. მაიკოს ბრაზმა აჰკრა სახეზე. ქალაქიდან შორს რომ არ ყოფილიყო, ეტლიდან გადმოვიდოდა და ფეხით წავიდოდა სახლისკენ. იძულებული იყო ვაჟ ბატონისათვის მოეცადა. ისიც მალე გამოჩნდა. ეტლში ასვლისთანავე ბოდიში მოუხადა შუბლშეკრულ ქალს. მაპატიე, მაიკო, მაპატიე.
mai cum chmar gasta. Tăuidet, tăuidet. Chrinț modă buli chmit azza chamet les David Germanozi șuilma. Meotche, gamotkhoveba. Martali mogaxsenot ar vitsi, rogor etrpian da rogor igeben diatsis guls. Washington Irvingi, tlemare kheobis legenda. Etli rakhrakhit daizra adgilidan. Soret am dros khidze gadaqudebuli tanzurili biçi mardat motrealda. Srapi nahtomit etltan gachnda da mis ukana gherdze abobxda. Gerdzeli khelebi gashala, mosaqidebels moeqida da etli zurks jvartsmul khristesavit gaekro. Etlshi msxdarni chumadiqnen. Maikos pirveli gatsetskhleba uneldeboda, chvitdeboda. Kabis kaltebis dalagebit gaerto. Isev tamashis gunebaze damdgari, qasidat nirtsamxdari tavadisaken gaborotebuli iqureboda da ubgveroda. Davids iseti dagrejili saxe khonda, Maikos kinagam Sitsili tsaskda. Tavi sheimagra. Tavisebrat lamas da brge David Germanozishvils. Დაგვიანებული სიყვარულით გამოწვეული ჭმუნვა არ უხდებოდა, რაღაცნაირად ამახინჯებდა, აბერებდა. გახანგრძლივებული დუმილი მან ვედრებით დაარღვია. „სულო, თუ არ გინდა ჩემი ცოდო დაიდო, შემირიგდი და მაპატიე.“ „თავადო დავით.“ შეურაცხყოფილი ქალის ტონით უპასუხა მას მაიკომ. „მე პატიოსანი კაცის პატიოსანი ცოლი ვარ. თვითონაც არ ვიცი რა დამემართა. მომწონდით და ღმერთმა იცის აკყევით კიდეც. თქვენ რომ რიგიანად მოგესურვებინათ, ვინ იცის ჩვენი ამბავი რითი გათავდებოდა, მაგრამ იცოდეთ. ლოგინს ყველგან ვერ გამაშლევინებთ. ამნაირი ქალები მერიამ ბეგუმის სახლში მოიკითხეთ. და რაკი მაღალი წრის ქალების საზოგადოება შურდა და თან ისინი ზაგდა კიდეც, ზიზღით დაზძინა. თქვენც გეცოდინებათ იქ, მაჭანკლებს ქმარშვილიანი კნეინები დახავთ. კნეინების აუგად ხსენებამ ჩვეულებრივ ფიცხი დავით გერმანოზიშვილი არ გააბრაზა. პირიქით, მაიკოს პატიოსნება დაუდასტურა. „ვიცი, ვიცი, ვიცი, მაიკო, პატიოსანი ქალი ხარ. ტირიფებს ქვეშ რომ გარბოდი და გიყურებდი, მაშინ ერთხელ კიდევ დავწუნდი. აკი ამიტომ შემიყვარდი კიდეც.“ რაც უფრო მეც ლაპარაკობდა სიყვარულზე დავითი, მით უფრო ბრაზდებოდა მაიკო. განზე გაიხედა, პირი აღარ უჩვენა. იმის თავადობამაც თვალში ძველი მიმზიდველობა დაკარგა. იოტისოდენ ანგარიშს აღარ უწევდა. სამაგიეროდ დავითს გაჭირვებით ნაპოვნი სატრფოს დაკარგვის შიში შემოენთო. მუხლებში ჩაუვარდა და შეხაღადა. „ნუ თუ აღარასოდეს დამიბრუნდები, მაიკო.“ „არასოდეს.“ გადაჭრით გადმოუგდო მაიკომ. თავი დედოფალივით ასწია. ასე ამაყად ვერც ერთი გერმანოზიშვილი ვერ მოიღერებდა ყელს. მის ფერხთით თავადი ეგდო. მას ვაჭრის ცოლს. ეს არაჩვეულებრივ სიამოვნებას გვრიდა. დაბიო ქალი. შეუდარებლად მასზე მდიდარი. მაგრამ მაინც მდაბიო. თავადზე თავის გამარჯვებას ზეიმობდა და რაკი ეტლიდან ჩამოსვლის შემდეგ ამას ვეღარსად ეღირსებოდა, გულში
ეტლის სრბოლის გახანგრძლივებას ნატრობდა. დავითმა ისევ მუდარი შესთხოვა. Ну ту цехандел сакциос არ შემინდობ, მაიკო. ალაფის ცოლმა ისევ ერთადერთი სიტყვა გადმოუგდო. არასოდეს. გემუდარებით, გეხვეწებით, მაიკო მოკლედ მოუჭრა. გათავებულ საქმეს აღარაფერი ეშველება თავადო. მაინც ისეთი რა დავაშავე, ისეთი არაფერი. გულახდილად უთხრა ეტლის ბალიშზე გადაღმერთილმა მაიკო კურტანიძემ, თან ენას კბილი დააჭირა, რათა არ გასცინებოდა. ეცინებოდა, რადგან წეღანდელი მისი საქციელის მიზეს ყმაწვილივი შეყვარებული თავადი ვერასოდეს ვერ გაიგებდა. წეღან ვერის წყლის პირზე მაღალ ბალახებში აშოღლანურად მკლავის ერთი მოქნევით დაბლა გაგორებულმა მაიკომ მოულოდნელად აღმოაჩინა, რომ მისი დახანებული მიჯნური ქალების უნახავი სრულიადაც არ იყო, როგორც ამას აუცილებელი დასასრულის მოლოდინით მობეზრებულს მისი სევდიანად ნათქვამი არშიყული სიტყვები აფიქრებინებდა ხოლმე. იქ პირველად მიხვდა და დარწმუნდა, რომ თავად იგი თავდავიწყებით უყვარდა. მიხვდა და ბრაზი წაეკიდა. დავით გერმანოზიშვილი მისგან იმას მოითხოვდა, რის უფლებაც მხოლოდ გრიგოლ ზანდაროვს ჰქონდა, სიყვარულს. მაიკო, შენი უკანასკნელი სიტყვა რა არის? მოესმა ფიქრებში წასულ ალაფის ცოლს. ის არის, რაც გითხარი, ბრაზით უპასუხა მაიკომ. მარცხს დავითი ადვილად ვერ ურიგდებოდა. იცოდა და გრძნობდა ამ ქალთან განშორება მოსვენებასაც დაუკარგავდა და ძილსაც დაუფრთხობდა. უკვე ახლა ისეთნაირად იყო გაოგნებული, რომ ვაჭრის ცოლის ბაგეზე სიზღნარევ ღიმილს ვერ ამჩნევდა და მისი ჯიუტი დუმილი შეურაცყოფილი ქალის უსიტყვო საყვედურად ეჩვენებოდა. როცა ქალაქის პირველი სახლები გამოჩნდნენ, მაიკომ ეტლის გაჩერება მოითხოვა. ჯერ კიდევ შორსავართ, მაიკო, დაბნეულად უთხრა თავადმა. არა უშავს, ფეხითაც კარგად ვივლი. მშვიდობით ბრძანდებოდეთ, თავადო. ეტლიდან გადმოხტომა მოინდომა, მაგრამ გაუჭირდა. განიერი და გრძელი კაბის ბოლოები ფეხებში დაებლანდა. დავითმა ხელი მიაშველა. მაიკომ მას ისეთნაირად მოხედა და შეუბღვირა, თითქოს მის წინ დიდგვაროვანი თავადი კი არ ყოფილიყო, არამედ ბართლომე კურტანიძის ნოქარი. დავითმა მრისხანეთ შეჰკრა წარბი. მხოლოდ ახლა მოაგონდა, რომ წეღან ვაჭრის ცოლთან ირცხვენდა და იმდაბლებდა თავს, მაგრამ ღირსების შელახვის გრძნობა დიდხანს არ შერჩა მის მკაცრ სახეს. როცა მაიკომ ორივე ხელით კაბის ბოლოები ერთი წამით ასწია და თავისი კოხტა ფეხები გამოაჩინა, თავაც წეღანდელზე უფრო უარესად შემოენთო მისი სიყვარული. მზის შუქით განათებული ლამაზი ქალი კიდევ უფრო მომხიბვლელად ეჩვენა. მხოლოდ ახლა შეამჩნია, რომ ალაფის ეს პირწყაზარი და თვალტანადი ცოლი ძალიან ჰგავდა სილამაზით განთქმულ კნეინა გოსტაშაბაშვილს. ნიკოლოზ გაბაონი, აივნიანი ქალაქი,
პროექტის ავტორი და ხელმძღვანელი კობა ცხაკაია.